გამარჯობა, მე ვარ ლადო დათუნაშვილი, ბოდიბილდინგისა და ფიტნესის ინსტრუქტორი. Აგრეთვე ვარ საქართველოს მრავალგზის და ევროპის ჩემპიონი კაცრ ამოცანაში. მაქვს გამოცდილება სხვადასხვა სპორტის სახეობების პროფესიონალ ათლეტებთან, როგორიცაა ბოდიბილდინგი, ძალისმიერი სახეობები და ჯიდაობა. ჩემი ამოცანაა ინდივიდუალურად მივიდე ყველა მომხმარებელს და შევთავაზო მასზე მორგებული ვარჯიშების პროგრამა. Ჩემი პრინციპია ძლიერი მხარეების დამუშავება და სუსტების გაძლიერება. Აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის სწორი ძება, რის გარეშეც შედეგი ფაქტობრივად შეუძლებელია. Პირადი ინსტრუქტორის აყვანა არის აუცილებელი, რადგანაც ძალიან დიდი არის ტრავმების რისკი. Სწორედ ამაში დაგეხმარებათ პირადი ინსტრუქტორი. Ის შემოგთავაზებს თქვენზე მორგებულ ვარჯიშების პროგრამას და შეგიძგენ სწორ და დაბალანსებულ კვებას. ამავე დროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის ფსიქოლოგიური მომენტი და მოტივაცია. Ფიტნეს ინსტრუქტორი არ არის მხოლოდ ფიტნეს ინსტრუქტორი. Ის აგრეთვე უნდა იყოს კარგი ფსიქოლოგი, რადგან პირადად მიუდგეს ყველა მომხმარებლის ფსიქოლოგი. Მისცეს ბიძგი საჭირო დროს და დაარწმუნოს საკუთარ შესაძლებლობებში და გაიზიაროს ყველა შედეგი მასთან ერთად. თუ გაქვთ ჭარბი წონა, წონის ნაკლებობა, ან უბრალოდ გინდათ ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავდეთ, მაშინ გელოდებით.